ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ეკონომიკური ზრდა გვაქვს ქვეყანაში დაახლოებით 10%-იო და ევროპაში პირველ ადგილზე ვართო ამ მაჩვენებლებითო. არა მგონია. ტყუილია. სად მიდის ეს ფული თუ ამხელა ზრდა გვაქვს ქვეყანაში? მთავრობაში, უფროსობაში. ჩვენთვის არ არსებობს. ანუ თავად ჩინოვნიკებთან რჩება ეს ფული? რა თქმა უნდა. აბა ხალხში არა. თქვენ ცხოვრებაში რა შეიცვალა? გაძვირდა თქვა თქვენი ცხოვრება, გაიაფთა? ძალიან გაძვირებულია. აი მოუმატეს ვთქვათ რაღაც ნაწილი ხელფასები საჯარო მოხელეებს, ან პენსიები გაზარდეს. არ აყოფნის მაგი მაინც ხალხს. რას ეტყობით ოცნებას? ოცნების ის ვარ მომხრე, მაგრამ მინდა რომ უფრო გაუმჯობესდეს ყველაფერი. ბოლო 4 წლის განმავლობაში გვაქვსო დაახლოებით 10%-იანი ზრდაო ეკონომიკურიო. ვნახოთ. არა, რა ვნახოთ, უკვე წარსულზეა ლაპარაკი, რომ ესე უკვე გაიზარდა და გაუმჯობესდა ჩვენი ცხოვრებაო. არ ვიცი, ჯერ ვერ ვხედავ.